ჩემოდანი არა მხოლოდ სიმძიმისაგან თავის დაღწევის უებარი საშუალება, არამედ ორიგინალური სამგზავრო აქსესუარიც. ჩემოდანის წყალობით სასტუმროს გარდერობში დაჭმოჭნული შარვლის ნაცვლად თქვენ მუდამ გექნებათ სუფთად შენახული კოსტუმი და ელეგანტურობის გავლენით მოხიბლავთ ყველას სასტუმროს დარაჯიდან ბიზნეს პარტნიორამდე. ჩემოდანის შერჩევას რეცეპტი სჭირდება. მაესტრო განსხვავებულ სიტუაციაში განსხვავებული შეხედულების მქონე პერსონებს ინდივიდუალურ ჩემოდნებს შეგირჩევთ. კარგ გემოვნებასა და სამსახურეობრივ წარმატებაზე მეტყველებს ძვირფასი ტყავის მართკუთხა ფორმის ჩემოდანი. ჭიდრო ხელოვნური ნაჭრისაგან დამზადებული ფერადი ელფერებით გაწყობილი ჩემოდანი სასურველია შემოქმედებითი ადამიანებისათვის. ჩემოდანს მეტ ორიგინალურობა შესძენს მწვანე ლაქით გაწყობილი ელვა ან სხვა შესაკრავი. ინგლისური ფირმის პოლიესტრული ლურჯი ან შავი ფერის ჩემოდანი განკუთვნილია რესპექტაბელურ ან კომპეტენტურ საქმოსანთათვის. თუ თქვენ ორიგინალური აზროვნებითა და ექსტრაორდინალურობით გამოირჩევით, თქვენთვის მიზანშეწონილია წვეტიანი კუთხეებით გაწყობილი ჩემოდანი. მყვირალა ხაზებითა და ელასტიური გარსაკრავით შეკერილი ჩემოდანი ხელსაყრელია ცნობის მოყვარე ბანოვანთათვის. ოვალური ფორმის ღია ფერის ჩემოდნები პუნქტუალურ და შრომის მოყვარე ინტელიგენტებს დაამშვენებდათ. გრძელი ფორმის გადასაჭერ ზონრებიან ჩემოდანს გადასაკიდი თასმებით ურჩევთ პიკნიკზე ან მცირე დროით შვებულებაზე წამსვლელებს. თუ შორ მანძილზე მიემგზავრებით და ჩემოდანში ფასეულ ნივთებს ინახავთ, უმჯობესია იქონიოთ ჩემოდანი მასიური ბოქლომით ან სპეციალური განყოფილებებით. ინგლისელები ჯერ კიდევ მე-17 საუკუნეში მიხვდნენ, რომ ეს უბრალო მოწყობილობა არა მხოლოდ კომფორტისა და მგზავრობის აუცილებელი აქსესუარია, არამედ იმიჯის სარკეც. ასე რომ მთავარია უყუროთ მაესტროს ტელერეცეპტს და ისწავლოთ ჩემოდანის ამორჩევა.